მე დავრჩი და 9-ში 9 აგვისტოს სოფელ ავნებში დავაყენე სასკოლო ავტობუსი და ვინც სურველი იყო მოხუცები გამოვიყვანეთ სასკოლო ავტობუსით, ქარელში ჩამოვიყვანეთ. დანარჩენი დაახლოებით ორივე სოფელში 50-მდე მოხუცი დარჩა, ნურში და ავნებში არ გამოყვნენ. რატომღაც ეგონათ, რომ დაინდობდნენ. მაგრამ უკვე ჩვენი გამოსვლის მერე რო გამოვედით, იმათ შემოსვლა დაიწყეს 11 რიცხვში. 11-მდე ვერ შემოვიდნენ. 11, 12 მასიურად 11-იც ის. უკვე დაიწყეს ძარცვა და პირუტყვის წართმევა რაღაცა და ბევრი მაშინ დაიხუცა. გამოყვანის დროს არც ერთი ადამიანი არ დამეღუპა. გამოსვლის დროს არც ერთი. არც დაჭრილები ბევრი იყვნენ, დაბომბვის დროს იყვნენ სოფელში. მშვიდობიანი მოსახლეობა დაჭრილები, მაგრამ არც ერთი დაღუპული არ ამყავდა. არც დაბომბვის დროს, არც ევაკუაციის დროს, გამოყვანის დროს. დარჩენილები ვინც დარჩენ, მერე უკვე დახოცეს 12-ში და შემდგომ რიცხვებში. არ დაინდეს. ზოგი სახლში ჩაწვეს, ზოგი კიდე იმის გულისთვის რომ წაერთმიეთ რაღაცა, ძროხის გულისთვის მოკლეს. შურა ჯავახიშვილი ძროხის გულისთვის დახვრიტეს. დამარხეს თავის ეზოში. შემდეგ მიდიოდა მეორე მარადიორობა დაიწყო, შედიოდნენ სხვა ჯგუფები, ეგონათ რომ აქ რაღაცა არის ისეთი განძი, დამარხეს ჭურჭელი რაღაცა ამოთხიდნენ, მიცვალებულს მიწას აღარ აყრიდნენ, ტოვებდნენ ესე, ისევ მიდიოდნენ ეს მოხუცები.